Bizine, რაც არ უნდა ჩვეული გახდეს ჩვენთვის იზოლაცია და სახლში ყოფნა, მაინც ბევრ სირთულეს ვაწყლებით და ხშირად ხვდება ხოლმე განსაკუთრებით სოციალურ ქსელში და განსაკუთრებით ქალბატონების მოწუწუნე სტატუსები იმასთან დაკავშირებით, რომ წონაში მოიმატეს ამ იზოლაციის დროს, იმიტომ რომ სამზარეულოშიც უფრო დიდი დოზით ვართ და რაც უფრო ხშირად ხარ სახლში და დიდი დოზით, უფრო მეტჯერ გიწევს კვება. ეს რისკები ახლავს, ამიტომ ძალიან მინდა რომ ჩვენი შემდეგი online სტუმრის გამოცდილება გავიზიაროთ და რაღაცა პატარა ხრიკებიც ვისწავლოთ ულამაზესი შორენა ბეგაშვილისგან, რომელიც ახლა არის პირდაპირ ხაზზე თავის საყვარელი ცუგათი. მოგესალმებით. როგორ ხარ შორენა? როგორ მიდის ეს იზოლაციის დღეები, საათები, კვირები, თუ რამდენი ხანი გრძელდება? აღარ ვიცი უკვე ამერია დრო რა დღეა საერთოდ არ ვიცი საათი, მაგრამ იცი რა არის, ერთის მხრივ ძალიან კარგია ეს, ყოველთვის ხო წუწუნებდით რომ აი როგორ არ გვაქვს არაფრის დრო. ეხლა უკვე ყველაფერში უნდა ვიპოვოთ დადებითი მხარე, ხო? და როგორც ნათქვამია, ესეც გაივლის. ამიტომ დავთქვით უბრალოდ ახლა იმ დროით, რომ სახში ვართ, მშვიდად ვართ, წყნარად ვართ და ყველაფერი იქნება კარგად. მე მინდა გითხრა, რომ არც ის არ გეტყობა, რომ სალონები და ესთეტიკური ცენტრები არ მუშაობს, იმიტომ რომ არაჩვეულებრივად გამოიყურები და თან არც ის იმ კატეგორიას არ მიეკუთვნება. მე მგონი, ვინც ამბობს, რომ გავსუქთი და ფორმა შევიცვალე და ასე შემდეგ. ესე იგი, შენგან ველოდებით ამის რეცეპტებს ყველაფერს. იცი რა არის, პირველი ერთი კვირა თავისუფლება რომ ვიგრძენი, დავიწყე მეც გემრიელი რაღაცეების ჭამა, მაგრამ მე მივხვდი რომ ესე არ იქნებოდა კარგი, იმიტომ რომ ადრე თუ გვიან გამოვალ გარეთ და გვინდა რომ ისე ფორმაში ვიყოთ. ამიტომ აი ესეთი გასახდომი კამარი მომედებნებოდა სახში, გავიკეთე სასტრაფოდ და რაღაცეებით ვარჯიშობ რომ ფორმა შევინარჩუნო, იმიტომ რომ აი ხა წარმოიდგინე ყოველდღე არა, მაგრამ კვირაში 4 დღე დავდიოდი დარბაზში და ეხლა იმდენად რთულია ეს ყველაფერი რომ აღარ მაქვს ბუნებრივია წონა რო არ გამოდის, რაღაც უნდა გავაკეთო. ესე იგი სახში მოიწვე დარბაზი და ეხლა გვინდა რომ გვაჩვენო რამდენიმე ვარჯიში. მოკლედ, ყველას მოგვეწონება სახლში ჩვეულებრივი წყლის ბოთლი, მეორეც მქონდა, მაგრამ მე ვამწამართა. შესაძლებელია ორი ბოთლი ჩვეულებრივად. ოღონდ გაითვალისწინეთ, რომ მე არ ვარ პროფესიონალი მრჩეველი, მე ვარ უბრალოდ ის, რაც ჩემზე უკვე ვიცი რომ ამართლებს. ანუ ვიჭერთ ორ ბოთლს და ვაკეთებ ძალიან მარტივ მოძრაობას. მე ცოტა უკან გავა, რომ გამოჩნდეს. ანუ ამ შემთხვევაში ბოთლი აი ესეთ მოძრაობებს, ნუ მეორეც გვექნება, აი ესეთ მოძრაობებს. ეს ძალიან კაი ვარჯიშია ქალის პრობლემური ადგილებისთვის, აი ეს კლავების დამოკიდებული ხორცისთვის. აწუხებს ყველა ქალს ამ ხელენა ხანგრძლივობა რამდენი ამ ვარჯიშის? რამდენჯერ უნდა გააკეთოს და რამდენჯერ ჯერადობა გაიმეოროს მერე? იცი რა, 10 ჯერ გააკეთოს, როგორც ჩემი ინსტრუქტორი მასწავლიდა, 10 ჯერ გააკეთოს, შეისვენოს, მერე კიდე 10 ჯერ და 3 ჯერ უნდა გაიმართო. 3 ჯერ 10-ი, გასაგებია. კი, მერე ვიდებთ ხელებს უკან და აი ამ მოძრაობებს ვაკეთებთ. ესეც ხელის კუნთს ავარჯიშებს. შემდეგ ცოტა ვიწევით წინ და ორივე ხელის მოძრაობით აი ამ მოძრაობებს ვაკეთებ და აბსოლუტურად ხელი იძენს ძალიან ლამაზ ფორმას. ძალიან ლამაზ ფორმას გამოიკვეთება ლავიწები. მოკლედ კარგია. გადავიდეთ სხვა ვარჯიშებზე. ვიპოვე სახში აი ესეთი წონა, ვიკეთებ ფეხზე. უშენოთ როგორმე. ხო, შეიძლება ისედაც გავაკეთო ეგ ვარჯიში და წონა არ დავამატო, ვთქვათ. კი, როგორ არა, უბრალოდ მაგრამ ეფექტურობა გაიზრდება წონასთან ერთად. კი, აი ესე მოვიბავთ, ხედავთ ალბათ და ამ ვარჯიშებს ჩვეულებრივად დავდგებით და აი ძალიან მარტივი მოძრაობით გვერდზე და უკან. ეს მივარჯიშებს ფეხს, აგრეთვე
დუნდულა კუნს, როგორც იტყვიან. მოკლედ, შემდეგი ვარჯიში იყო სპრესი, იმიტომ რომ მუცელი ყოველთვის მნიშვნელოვანია. და პრესის გარეშე ანუ არაფერი არ გამოვა. დაიფინეთ თუ კი რამეს ნახავ სახლში, რაც უფრო რბილი იქნება. რა თქმა უნდა, ეხა პრესი არ მიწავლებათ ჩემგან. წვეებით ჩვეულებრივად და ნუ დაკის და წაღა. რო არაც ის. ერთი წუთი და ხო, აი ცოტა გაიწი, ანუ აღარ ჩვენ რომ გაიწი. ცოტა აი მან დაჭიქი, დაჭიქი. ჩვენ ყველა. რასაც უნდა რომ იყოს თანამონაწილე ამ პროცესში. ჩვეულებრივი პრესები. ეს გააკეთეთ რამდენჯერაც შეგიძლიათ, იმიტომ რომ პრესი არასდროს არ არის ბევრი. და მე ვფიქრობ, რომ ყველაფერი კარგად იქნება თქვენ სხეულში. მთავარია ვარეგულიროთ და ვაკონტროლოთ ჩვენი თავი. და თანხმობას მივაქციოთ კიდე ყურადღება ალბათ. რა თქმა უნდა. ყובაც არ დაგვავიწყდეს. შორენა, ძალიან დიდი მადლობა პრაქტიკული რჩევებისთვის და იმისთვის, რომ დიდი მადლობა. ძალიან სასიამოვნო იყო შენთან საუბარი და შეესწოთ ხე ხა მეგობართანაც.